Dílam si doby sa sopelu, kalakom, tabaro, šarakza, veľmi doro, egrev, dílam si doby sa vysať zúko kujdzav tak kujsment. Eter šia soplis díla za zúko dobrý v radio, radio RZ, Alhaze, FM, Asorita, Otchy. Kada sa vás úcľobiť, žurnalista by mať Tamar Bolkoce a Demetre Erkemlice. Dílam si doby sa Tamar. Dílam si doby sa Demetre. Aba rogori keď hli sorú levíka, ktež čo jem tvis. Rogor tvoval tvis. Arc dres a davinia nebda davišurem. Ამაც ამოვიდა თქვენსკენ ძირფასო მსმენელებო ჩემი კეთილი სურვილები, ჯანმრთელობა, სიკეთე, წარმატება, საქმეში გამართლება, ბევრი მოყვარე და ნაკლები მტერი, ხვავი, ბარაკა, დოვლათი თქვენს კარმიდამოს. დილიდანვე გაუღიმეთ თქვენს თავს, უსურვეთ სხვებს ის, რაც გსურთ რომ სხვებმა გისურონ. Და ნახეთ როგორ კარგად წაგივიდეთ საქმე, როგორ გაგიმართლებთ. Ანუ რაცაც დასცეთ, სწორედ იმას მოიმკით, რადგან ეს ანდაზა მხოლოდ თესლის მიწაში ჩაგდებას არ ეხება. Და არ გულის ცხადია, მართალია თამარივით ენამზე არ გახლავართ, მაგრამ მე წარმატებულ დღეს გისურვებთ, მინდა რომ თქვენი საქმე წარმატებულად დასრულდეს, ყველაფერი რასაც წამოიწყებთ. ბევრი სიხარული და ბედნიერება ასევე მეც მემეტება თქვენთვის, ჩვენო მსმენელებო, აქვე შეგახსენებ ჩვენ საკონტაქტო ნომრებს, გეტყვით რომ ერთი საათის განმავლობაში ვიქნებით მე და თამარი თქვენთან ერთად. შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომრებზე 240-91-92 და 240-92-92. რავი, გამოთქვა თქვენი აზრი, დაგვისვათ თემატური კითხვები და ასე შემდეგ. ჩვენ შევსდებით რომ კომპეტენტური პასუხი გაგცეთ ან კითხოთ კომპეტენტურ ადამიანებს, ვისაც გადაცემის განმეორებით ნახვა მოსმენის სურვილი გაგიჩნდება, ჩემოდით ჩვენს ვებგვერდზე აკრიფეთ radio1.g, მოძებნეთ გადაცემა სოფლის დილა და აქ ნახავთ ყველა იმ გადაცემას, რომელიც აქამდე ეთერში გასულა. ოქტომბრის ბოლომ საკმაოდ შემაშინა, ცოტა სუსხიანი კი არა და საკმაოდ სუსხიანი იყო, მაგრამ იმიტომ რომ უკვე ძალიან ჩავიფუძნეთ თბილის ამოსი ამოვიღეთ და ჩავიცვით. ნოემბრის დასაწყისმა ნელ-ნელა დაათბო ყველაფერი, რაღაც კარგი ამინდი იყო დღეს დილით, როცა გამოვედი სახლიდან, თუმცა არ ვიცი რა ხდება მთლიანად საქართველოს მასშტაბით. ისე გულზე ხელი დაიდო და მითხარი, მზე ხო გიქნის განწყობას? მზე განწყობას ქნის, თუმცა მე სიცივეშიც კარგად ვარ, ესე რომ თავარი ძალიან ამცხელოდეს, ჩემ ერთადერთი პრობლემა ზაფხულში, როდესაც ძალიან ცხელა და ვერ ბოლო ჩვენს სამყაროში. ისე რა ვცდებოდი რა ადამიანი მოწყობილი ზაფხულში ცხელა, ზამთარში ცივა. სხვა გზა არა. და სულ წუწუნებს, ხო და მოდი ახლა გავიგოთ, როგორი ამინდი გველის დღეს, შევიტყოთ ამინდის პროგნოზი. ამინდი. 5 ნოემბერი. ქვეყნის მასშტაბით მოსალოდნელია ხანმოკლე წვიმა. ახალციხე, ღამით -3 დღისით 11, მოღრუბლული ამინდი. ბორჯომი და ამბროლაური, ღამით -2 დღისით 12, ბაგურიანი, ღამით -2 დღისით 4 გრადუსი. მესტია, ღამით -4 დღისით 6 გრადუსი. ჭიათურა, ღამით -3 დღისით 12, ცხინვალი, ღამით -1 დღისით 16, ფოთი, სენაკი, სოხუმი და ბათუმი, ღამით -9 დღისით +17, სტეფანწმინდა, ღამით -6 დღისით 8 გრადუსი, მოღრუბლული ამინდი. ზუგდიდი და ქუთაისი, ღამით -7 დღისით 16. ზესტაფონი, გორი და მანგლისი, ღამით -3 დღისით +12. სიღნაღი, რუსთავი და თელავი, ღამით -5 დღისით +16. გუდაური, ღამით -9 დღისით -2 თოვლი. თბილისი, ღამით +5 დღისით 13 გრადუსი. უნარეკო ამინდი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ისეთ აქტუალურ საკითხებზე, როგორიცაა დარგობრივი განათლების პრობლემა და კადრების დეფიციტი. სტუდიაში ამ თემაზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ასოციაცია მომავლის ფერმერის ხელმძღვანელი ქალბატონი რუსუდან გიგაშვილი. სტუმარი. დილამ შედობისა რუსუდან ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა, რომ ამ დილა ადრიან ჩვენთან ხარ. საკმაოდ აქტუალურ თემაზე ვსაუბრობთ, რომელზეც არაერთხელ გვისაუბრე არა მხოლოდ ამ გადაცემაში, არამედ გადაცემაში ფერმაშიც მე და თამარს. მოდი დავიწყოთ ზოგადად დარგობრივი განათლების პრობლემებზე საუბარი. კერძოდ როგორი მიდგომა არის საჭირო თქვენი აზრით და საერთოდ რა უნდა გაკეთდეს ამ პრობლემის გადასაწყვეტად? მოგესალმებით. მადლობას გიხდით მოწვევისთვის და მადლობ საერთოდ რომ დილიდან ესეთ კარგ განწყობას უქმნით ჩვენს მსმენელებს, ფერმერებს, სოფლის მოსახლეობას. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა არის და პრინციპში ყველა ინიციატივა, ყველა რეფორმა სწორედ აქედან დაიწყოთ, განათლებით. იმიტომ რომ სხვანაირად რაღაც ფონს ვერ გავალთ, მოცულობებს ვერ შევცვლით ქვეყანაში აგროპროდუქტის წარმოების თვალსაზრისით და აი ჩვენ ყოველდღურ საქმიანობაში სწორედ ამ პრობლემას ვეჩეხებით.
ეს მნიშვნელოვანი დაბრკოლებაა დღეს ყველა ფერმერისთვის, ყველა დარგის სპეციალისტისთვის და ეს არის ბაზისი, რაზეც უნდა აშენდეს. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა. ერთის მხრივ ჩვენ გვქონდა საკმაოდ დიდი წყვეტა უმაღლეს განათლების თვალსაზრისით, როდესაც საკმაოდ არაპოპულარული იყო და დღემდე სამწუხაროდ მოყვება და მე ვფიქრობ, რომ დემეტრე იქნება ერთგვარი ნათელი შუქურა და მაგალითი ამ მხრივ, მისცემს ძალიან ბევრ ახალგაზრდას, ძალიან ბევრ განვითარებულ ახალგაზრდა საიდან შეიძლება მართლა წარმატება ვეძებოთ. ამიტომ მე ვფიქრობ ერთი მხრივ ეს განათლება, უმაღლესი განათლების პრობლემა და მეორე პროფესიული განათლების პრობლემა და აი ეს ორის სინთეზი მართლა ძალიან გვჭირდება დღეს ქვეყანაში, იმიტომ რომ სხვანაირად უბრალოდ როდესაც ჩვენ არ მოძრაობთ ფერმებში, თქვენც ალბათ გადიხართ ადრეს მეწარმე საკმაოდ დიდ ფულს ხარჯავს, ყიდულობს თუნდაც მაღალ პროდუქტიულ ჯიშებს საქონელში, ან თქვა მიწის ნაკვეთებს, ძდებს უამრავ თანხას, მაგრამ გვერდში მდგომი სპეციალისტები, რომელიც კი ნებისმიერ რა თქმა უნდა იქნება ეს კულტურის თუ ასე შემდეგ. ამას ჭირდება თავისი ტექნოლოგია და ამ ტექნოლოგიის განხორციელებელი. ამ ტექნოლოგიას ცოდნა ჭირდება. ცოდნაც და შემდეგ განხორციელებელი. შეიძლება თქვა მეწარმე თავად რაღაც გარკვეულ ნაწილად აითვისოს, ფულიც ჩადოს სამ ტექნოლოგიების დანერგვაში, მაგრამ არ ყავს შესაბამისი კვალიფიციური სპეციალისტი. აგრონომი იქნება თუ ვეტერინარი და შემდეგ უკვე ჩვენ ვეჯახებით იმ პრობლემას, თქო, წაგებაზე გადის ეს ხალხი და ძალიან ბევრი ვისთ ესეთი, რომლებმაც ჩადეს ძალიან დიდი თანხა და დაასრულეთ კრახი თავად საქმე. ხო, აი, ეხლა სწორედ ამ კითხვის დასმა მინდა და როგორია რუსუდან ამ დროისათვის არსებული მდგომარეობა დარგის სპეციალისტების რაოდენობის და მათი კვალიფიკაციის მხრივ. ძალიან ძალიან ცუდად არის საქმე, იქიდან გამომდინარე როგორც უკვე შედიდი წყვეტა გქონდა და ნუ ახლა გარკვეულწილად თითქოს ახალგაზრდები ინტერესდებიან, მაგრამ ჭირდება წლები ეს ვაკუუმი რომ შეივსოს. ზოგადად იგივე აგრონომიაც, ვეტერინარიაც საკმაოდ დაბერებადი დარგია და თუ თქვენც ალბათ ხვდებით ამ სფეროში საქმიანობთ, ქმნით ყოველ კვირეულად და აგროპროდუქტებს თქვენ ფორმატში, პრობლემას აწყდებით, რომ არ არიან ეს კადრები და არიან საუკეთესო შემთხვევაში 60 წელს გადაცილებული ადამიანები, რომლებსაც უკვე უჭირთ ახალი ტექნოლოგიებისათვის და შესაბამისად ეს აისახება უკვე ჩვენს შექმნილ პროდუქტზე, ხო? ამიტომ ეს არის ფაქტობრივად ძალიან ესეთი პრობლემა, სერიოზული. აი მე ვფიქრობ რომ ამ ეტაპზე საუკეთესო გამოსავალი, რომ სწრაფი შედეგი მივიღოთ, ერთის მხრივ უმაღლეს განათლება უნდა წამოგვეციოს თავისთავად და მეორეს მხრივ უკვე პროფესიულ განათლებაზე მეტი უნდა ვიმუშაოთ. და ჩვენ რომ მოვიკვლიეთ, ნუ ბოლო პერიოდში გაჩნდა ინტერესი და კოლეჯებს აკითხავს ხალხი, მადლობა ღმერთს. თუმცა აქაც საკმაოდ ცეცი პრობლემებს ვეჯახებით, რომ ერთის მხრივ ასე მოდულები შემოშავდა პროფესიული განათლების კოლეჯებისთვის, იქ ჩაიდო სად შეიძლება და დასაქმებულიყვნენ ეს ადამიანები, მაგრამ ის იურიდიული მექანიზმები, რომ ეს ადამიანი დასაქმდეს აი ამ შესაბამისი კვალიფიკაციით, უკვე აღარ არის. ანუ თითქოს რაღაცა კოორდინაცია აღარ არის სახელმწიფო უწყებებს შორის და აი მაგალითისთვის უფრო თვალსაჩინო იყოს დავასრულებ და შემდეგ. ანუ მაგალითისთვის რო გითხრათ, აი თუნდაც აღვიღოთ ვეტერინარის სპეციალისტის მოდული არსებობს კოლეჯებში, 4 მოდული, 4 დონეა და როდესაც ესა თუ სპეციალისტი გაივლის, მას უწერია, რომ მას უფლება აქვს იმუშაოს ვეტერინარულ აფთიაქში. ამის პარალელურად კანონმდებლობა დღეს გვეუბნება, რომ არ აქვს უფლება. კანონმდებლობა გვეუბნება, რომ მხოლოდ უმაღლეს დამთავრებულს აქვს უფლება, რომ აწარმოოს ეს საქმიანობა. ანუ გვაქვს შეუსაბამობა ერთის მხრივ ჩვენ წევთ პოპულარიზაციას და განათლების მინისტრი ძალიან ხშირად, ახალი მინისტრი საბედნიერო ძალიან ხშირად აკეთებს აქცენტ ამაზე, რომ თქვა მიაქციეთ ყურადღება პროფესიულ განათლებას, რომ გახდეს უფრო მეტად პოპულარული და მეორეს მხრივ ჩვენ არ გვაქვს კანონში შესაბამისი ჩანაწერები, რომ მის დასაქმდეს ზუსტად საკანონმდებლო მოთხოვნით და შესაბამისად. აი ამაზე ეს დასარეგულირებელია, ანუ უფრო მეტი ყურადღება და ჩაღრმავება სჭირდება. მე არ ვამბობ, რომ თქვა ეს ვიღაცის ინტერესები ან უბრალოდ მეტი კომპეტენცია, მეტი ჩაღრმავება, მეტი მონდომება, რომ აი ეს ვაკუუმი არ შეგვქონდეთ, ანუ სისტემაში მოვიდეს ეს ყველაფერი. ჩვენ ვისაუბრებთ პროფესიულ განათლებაზეც, თუმცა მანამდე ჩვენ საუბრობთ ასევე დასაქმებაზეც. მე მაინტერესებს თქვენი შეფასებით, რამდენად პერსპექტიულია დღეს, პერსპექტიული იქნება ჩემოსავლიანი დავარქვათ ესეთი სიტყვა, სოფლის მეურნეობის დარგში ზოგადად განათლების მიღება და შემდეგ დასაქმება. დიახ. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენთან ძალიან ბევრი ფერმერი, მსხვილი ფერმერი გვიკავშირდება და გვთხოვს, რომ თუ შეიძლება გამოგვიგზავნოთ დარგის სპეციალისტები. იმდენად დიდი მოთხოვნა, ძალიან დიდი მოთხოვნა. მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე მეტად ვითარდება რუსუდან სოფლის მეურნეობა, სხვადასხვა დარგი, რა თქმა უნდა, შესაბამისად გაიზრდება. ეს ერთი თქვა და მეორე
კერძოდ თვითონაც რომ გაწიოს ამა თუ იმ სპეციალისტმა აგრონომმა იქნება თუ ვეტერინარმა რამდენიმე ფერმას მოემსახუროს დამერწმუნეთ ბევრად უფრო შემოსავლიანი იქნება ვიდრე თქვა და განსაკუთრებით თუ რაიონს მიემაგრება ვიდრე შეიძლება და თქვა დედაქალაქში დასაქმებული მასადაც ესეთი მონაცემები და ალბათ დამიდასტურებ რო სულ შეიძლება იმიტომ რომ ხშირად დადიხარ საზღვარგარეთ რომ საზღვარგარეთ ყველაზე მაღალანაზღაურებადი პროფესიები არის ექიმი იურისტი და ვეტერინარი ვეტექი ძალიან ბევრ შემთხვევაში ჩვეულებრივ მედიცინის მუშაკს ბევრად აღემატება თავის პრესტიჟით შემოსავლებთ ვეტერინარი. იმიტომ რომ არსებობს ეს გამოთქმა ხო, ეს მიღებული რომ თქვა ვეტერინარი ადამიანის მედიცინა კურნავს ადამიანს, ვეტერინარია კაცობრიობას ხო? აი ამ ფორმატში რომ განვიხილოთ, ბევრად უფრო შემოსავლიანი არის ხშირ შემთხვევაში სწორედ ცხოველთა ექიმი, ანუ ვეტერინარი და ისევე ასევე მინდა ვთქვა აგრონომი. ძალიან შემოსავლიანები არიან, იმიტომ რომ მათზე არის დამოკიდებული ძალიან ბევრი რამ. რუსუდან, რადგან შევეხეთ ჩვენ ახლა საზღვარგარეთ შენ ხშირად ყოფნას, მოდი გაგვიზიარე ეს გამოცდილებაც, აი შენ პროფესიულ განათლებასაც ეცნობოდი, კოლეჯებშიც ნამყოფი ხარ. აი რა ხდება იქ და რისი გადმოხება, რა გამოცდილების გადმოხება იქნება უპრიანი ჩვენთვის? ანუ პროფესიული განათლების განათლების სისტემა ძალიან არის განვითარებული, რა თქმა უნდა, განვითარებად ქვეყნებში და საკმაოდ შთამბეჭდავი სურათები მინახავს. მე პირადად ძალიან მეტად ვურჩევდი ჩვენს იმ კომპეტენტურ ადამიანებსაც ხელეწიფებად, იფიქრო რა შეიძლება მეტი სასწავლო პლატფორმების შექმნაზე. ანუ პროფესიულ განათლებას ჭირდება მეტი საცდელი მეურნეობა, მეტი სასწავლო დაწესებულებები, ბაზა, დიახ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თავად სტუდენტს საშუალება ჰქონდეს პრაქტიკაში ძალიან ბევრი რამ განახორციელოს, დაინტერესდეს და უფრო მეტად დამერწმუნდეს, მოტივირებულიც გახდება. და სხვადასხვა ის სოფლის მეურნეობა არის თეორია პლუს პრაქტიკა და პრაქტიკა ძალიან დიდი ხვედრითი წილი აქვს. აუცილებლად, იმიტომ რომ პრაქტიკის გარეშე ძალიან რთულია შემდეგ ამ ადამიანმა ესე მარტივად შემდეგ უკვე შეძლოს გარკვეული თავის დამკვიდრება და თქო სამსახურის შოვნა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს სასწავლო დაწესებულებები და სხვადასხვა ის მე მინახავს რომ სწორედ ესეც სასწავლო ბაზაზე შექმნილი პროდუქტები ძალიან კარგად იყიდება შემდეგ. ანუ კანონმდებლობაშიც ჩადებულია ისეთი საზღვარგარეთ, დიახ, აი მაგალითად იგივე ამერიკის შემთხვევაში. ალბათ შეიძლება იაფიც არის, ხო? სხვადასხვაშორის ახლა იაფს რა დაწოლებით მოგვიგებ. იცით რა, ძალიან იქ აზროვნებაც ისეა ჩამოყალიბებული, რომ მომხმარებელი, აი იცის რომ ის არის სტუდენტის მიერ შექმნილი, უფრო მეტად აფასებს და უფრო მეტად ცდილობს ის იყიდოს, რომ წაახალისოს. აი სტიმული მისცეს ახალგაზრდა ვიყავი ესეთ სასწავლო ნაყინის წარმოებაში და ეს ნაყინი ძალიან ლამაზი შეფუთვითაც იყო და ისეთი წარმადობით იყიდებოდა რომ ვერ აუდიოდა ეს სასწავლო აუცილებლად სტუდენტებს უნდა ემუშავათ იქ არ ხდებოდა დამატებით სხვა მუშახელის დასაქმება ისევ სტუდენტები საქმნებოდნენ მათი ეს სამსახურით შემდეგ ანაზღაურებადიც იყო რაც მოტივირებს ძალიან იმიტომ რომ შემოსავალი შემოქონდა ამ პროდუქტს და კონკრეტული სამარკო ნიშნების ქვეშ გადიოდა უკვე ეს პროდუქტი და იყიდებოდა და მეორე უკვე როდესაც დამინტერესდით რიგითი მომხმარებლები რატო ყიდულობდნენ. Ну, რა თქმა უნდა, გარკვეულ საგემოვნო თვისებებს, მაგრამ იქ ძალიან დიდი არჩევანია ნაყინებში, მაგრამ მათ იციან რომ ეს არის სტუდენტების მიერ ცდილობენ მეტად სტუდენტების მოტივაციის ამაღლებას. სხვადასხვა მე ვფიქრობ რომ მსგავსი რამა ჩვენთანაც რომ გაკეთდეს, ახლა მე მაგალითად თვით მოგიყვან ძალიან მომწონს აჭრეთის კოლეჯის იქ სპეციალურ დეპარტამენტის მიერ შექმნილი ესეთი კულინარიული პროდუქტები და ხშირად როდესაც დამიგემოვნები, აი მithქვამს რომ ნეტავ შეიძლებოდეს სადმე შევიძინო. იმდენად კარგია. ის რა შეიძლება მოდელის გადმოღება. დიახ, უბრალოდ ახაც გვაქვს ეს პრობლემა, არ არსებობს საკანონმდებლო ჩანაწერი რომ ამ კოლეჯს მიეცეს უფლება მის მიერ წარმოებული პროდუქტი დაიბრენდოს და გავიდეს სარეალიზაციოდ. აი ეს ძალიან წაახალისებდა იმას მე ვფიქრობ გაზებს უფრო მეტი ახალგაზრდა დაინტერესდება და სოფლის მეურნეობის სხვადასხვა დარგით და რაც პროფესიული განათლებით ჩვენ მე მგონი ჩვენი მომხმარებელიც იქნებოდა უფრო მეტად ჩართული და როდესაც ეცოდინებოდა რომ ეს არის კოლეჯის სტუდენტების მიერ შექმნილი უფრო მეტად წაახალისებდა და რა ვიცი ესე ძალიან კარგი გამოცდილება რომელიც შეგვიძლია გადმოვიღოთ უბრალოდ ძალიან საინტერესო ამბები მოგიყვარს თალმა, თუმცა ამის გარდა თქვენ კადრების კვალიფიკაციის ამაღლების მიმართულებით მუშაობთ. თქვენს ორგანიზაციაში რაც ჩამოყავს ხოლმე ამა თუ იმ დარგის ექსპერტი საზოგადოებრივიდან, იმისაც რომ ჩვენთან ადგილობრივ ფერმერებთან იმუშაოს. თქვენი შეფასებით რამდენად ეფექტურია ესეთი შეხვედრები? აი რომ მოგვიყვეთ მაგალითად ერთ-ერთი ესეთი მაგალითი. კი ბატონო, აი ჩვენ სულ ახლა ხანაც ამ ამ ეტაპზეც აქ გვყავს ეს ადამიანი, არ დაგვისრულებულა ეს მისი ტურნე.
ძალიან ეფექტურია ესეთი ადამიანების ჩამოყვანა, იმიტომ რომ განსაკუთრებით ვარიან პრაქტიკოსები. ახლა ამ ეტაპზე ყავს ვეტერინარი ჩამოყვანილი, რომელმაც ვორკშოპიც ჩაატარა ვეტერინარებისთვის და ასევე პრაქტიკული გასვლებიც ჰქონდა ფერმებში. უბრალოდ მოდი სმენელს მოუსმინოთ და შემდეგ გავაგრძელოთ. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, გისმენთ. გამარჯობა. მე ხმოვიარე თეჯურის რაიონი და სენაკის. დიახ. ლანდშაფტური შოპი მივიღე რა. ანუ? სულ გაკვეთლებულია მანდარინი, ლიმონი, მანდარინი, ლიმონი, აპრიშა, კარალიოკი. დიახ. ანაც მიაქვს სოპელი, ამბროზიაზე ცელონიას. ბახანას რეუნები 13 წლის ბავშვი, პიტონ ცხინის ქვეშრო ბარია მომიტანე და რომელია უცხილა. აა. ზიანი დღეთა ლან იმას უყურებენ პლანშეტს. გასაგები აბსოლუტურად კომენტარს გავაკეთებდი. დიახ, გისმენთ, გისმენთ. ალო. ანუ ეს პრობლემა ახლა რაზეც გამახვილდა ყურადღება საკმაოდ საგულისხმოა, ანუ მე ვფიქრობ სკოლიდან უნდა მოხდეს ბავშვების განსაკუთრებით რაიონში მცხოვრები ბავშვებისთვის და სხვათა შორის ძალიან მიხარია სულ რამდენიმე დღის წინ აი სხვათა შორის დემეტრე დამეკავშირდა რომ თერჯოლის გამგეობას ჰქონდა ესეთი ინიციატივა და სხვათა შორის რაღაც გარკვეული პერიოდის წინ კახეთიდანაც იყო მსგავსიც ჭიათურის ხო ჭიათ არ ხარაგაულის ხარაგაულის ولستي ჩვენ დაუკავშირდით და გვაგვარებთ ამ პროცესს და ძალიან ესე იგი სურთ ასე ვთქვათ სკოლის მოსწავლეებში შეიტანონ გარკვეული განათლება და უნდა ვთქვათ ერთგვარი სტადიტურის გაკეთება და ძალიან კარგია როდესაც ძალიან მისასალმებელია სკოლის მოსწავლეებში უკვე რაღაც ესეთი განათლების ელემენტები შევა და ზუსტად ეცოდინებათ ვთქვათ შეიძლება რაღაც პრაქტიკულად ჩართულებიც არიან მშობლებს ეხმარებიან მაგრამ ასეც ჩვენ უნდა გააკეთა აქცენტი რომ ცხილა არის ხე არიცის ეს ხე ამბროზია რა ბალახი არიცის ახალგაზრდა და სხვათა შორის ძალიან კიდევ საგულისხმოა რომ ერთის მხრივ თქვა იგივე მოიყვანა თქვა გადაყვეთლებულიაო მანდარინი და რაღაც ანუ ეს პრობლემა მშობლებისგან შეიძლება გარკვეულ კულტურათა შესახებ მხოლოდ ეს თავსმოხეული ცოდნა აქვს მაგრამ რომ განივითაროს თქვა ახალი მიმართულებები აუცილებელია რომ სკოლაში რაღაც ელემენტები შევიდეს სხვა კულტურების შესახებ და ჩვენ პრობლემა გვაქვს კულტურათა ჩანაცვლების და რეგიონებში მხოლოდ რაღაც აჩემებული კულტურები გვაქვს ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია სკოლაში შევიდეს ის ელემენტარული აზისი და იცოდეს ბავშვმა თავიდანვე და შემდეგ თვითონ გააკეთოს არჩევანი მისი რეგიონისთვის, მისი მუნიციპალიტეტისთვის, საბჭოთვის, რომელი კულტურა იქნება ოპერატესი, რომ აწარმოოს. რუსეთთან რას აკეთებს სახელმწიფო სტრუქტურები იმისთვის, რომ ახალგაზრდებში დაინტერესება გაიზარდოს? და როგორია სახელმწიფო სტრუქტურების ჩართულობა ამ მიმართულებით? მე თავშიც აღვნიშნე რომ მე ძალიან მომხარული ვარ განათლების ახალი მინისტრის შემართებით პროფესიულ სწავლებასთან დაკავშირებით, თუმცა საერთოდ ვფიქრობ რომ ამ შემთხვევაში უნდა იყოს თანმიმდევრულობა და საბოლოო ჯამში ხაც კოორდინირებული მუშაობა ერთის მხრივ კი განათლების მინისტრი ამბობს ამას და ძალიან კარგია რომ ამბობს და საჭიროა ამას მოყვეს კონკრეტული ქმედებები შესაბამისი სამინისტროების და საქვეუწყებო ორგანიზაციების მხრიდან რომ ეს პოპულარიზაცია იყოს ხელშე სახები, ანუ როდესაც მე ძალიან მაგალითისთვის მოგიყვანდით, თქვა ერთ-ერთი ადრესს მითქვა, თქვენი თქვენ ეთერში, როდესაც აგროჟურნალისტიკის მნიშვნელობაზე ვსაუბრობდით, ერთ-ერთი უნივერსიტეტი კოლეჯში, სადაც აგროჟურნალისტიკა იყო ერთ-ერთი წამყვანი და სჭირდებოდათ რომ მოეზიდათ, ბანერები, სააგიტაციო, სარეკლამო ბანერები რამდენად მნიშვნელოვანია აგროთემატიკა ჟურნალისტებისთვის, იწყებოდა შენობის გარედან და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება მეტი პროპაგანდა მოხდეს რაც შეიძლება მეტად დაინტერესება მოხდეს ამა თუ იმ სპეციალისტის რომ მივიზიდოთ რეგიონებისა და მიხედვით რა თქმა უნდა ანუ მეტი პოპულარიზაცია მეტი ჩართულობა მე ვფიქრობდი რომ ამაში განსაკუთრებული როლი უნდა გაწიოს რა თქმა უნდა დარგობრივმა სამინისტროებმა და ჩვენ შემთხვევაში სოფლის მეურნეობის სამინისტრომ და მედია საშუალებებმა მედია რომელიც არის მართლაც ამ შემთხვევაში შეუწონავი იმიტომ რომ მე ადრეც მithkoms და ამას რო აღარ დაუბრუნდეთ მედიის გარეშე მე მგონი პონს ვერცერთი ორგანიზაცია და ვერცერთი რეფორმა ვერ გავა ასე თქვა თუმცა რამდენადა არის რეალურად ეს პოლიტიკური ნება რომ ამ მიმართულებით პრობლემები რაც გვაქვს გამოსწოდეს აი თქვენ შეფასებით ანუ მე ვფიქრობ რომ პოლიტიკური ნება არის თითქოს პოლიტიკური ნება არის მაგრამ საერთო ჯამში რაღაც თანმიმდევრულობის პრობლემა გქონი აი უფრო სიღრმისეულად და გულისხმიერების პრობლემას უფრო ვაწყდებით და არ ამგონია რომ აქ რაღაც პოლიტიკურ ნებასთან და უნებლობასთან ყოფნა საქმე უფრო რაღაც მეტი კომპეტენცია მეტი გულისხმიერება და მეტი თანმიმდევრულობა გჭირდება რაც მთავარია კონკრეტულად დროში გაწერილი Thank you.
ნაბიჯები თავისი პასუხისმგებელი პირებით. აი ეს თუ იქნება და ეს თუ დაიდება ესეთი ტიპის დოკუმენტაციები და ესეთი ტიპის სამოქმედო გეგმები, მე მგონი აქ პოლიტიკური ნება არაფერს. აი როგორია საერთაშორისო დონორი ორგანიზაციების ჩართულობა, მათი თანადგომა, მათი დახმარება, სწორედ აი პროფესიული განათლების და საერთოდ ზოგადად განათლების და კადრების მომზადების თვალსაზრისით. ვიცი რომ გაერო ძალიან აქტიურად ეხმარება პროფესიულ განათლებას და იგივე კაჭრეთის თითქმის მთლიანად პატრონაჟსაც წევს და სხვა კოლეჯებსაც ეხმარება და ეს ძალიან კარგია. საერთო ჯამში ყველა თავისებურად ცდილობს, მე ხა თქვა რომ ჩამოვიყვანეთ ჩვენ ამ სპეციალისტის გარკვეული ხარჯების ჩამოყვანის და შემდეგ USAID-ის ერთ-ერთმა პროგრამამ ACD ვოკამ აიღო, ასევე ეს ვორკშოპი რომელიც ჩავატარეთ ერთ-ერთი დონორი ორგანიზაცია კახეთი მოლის ფარგლებში ჩატარდა. ამიტომ რაღაცას გარკვეულ წა დონორებს ცდილობენ რა თქმა უნდა და მე ვიტყოდი რომ თვითონ სახელმწიფომაც კარგად უნდა გამოიყენოს დონორების შესაძლებლობები. მათ აქვთ გარკვეული ფინანსური შესაძლებლობა, თითქოს აქვთ მონდომება, შეიძლება მათი სწორი დაკვალიანება და მოქცევა გარკვეულ ფორმატში და რაც მთავარია, ყველაფერი რაღაც გარკვეულ ერთ მიზანს უნდა ემსახურებოდეს და ამ მიზნისკენ გარკვეულ სტრატეგია საჭირო და ერთად მე მგონი ყველას ყველაფერი გამოგვივა თუ მოვინდომებთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი შე დავიწყეთ საუბარი თქვენს მიერ ჩამოყვანა სპეციალისტთან და შემდეგ ზარმა შეგვაწყვეტინა. დიახ, ანუ მე მათ მიშთაბეჭდილებებსაც გადმოგცემდით. Ну, ეს ადამიანი საკმაოდ ძლიერი პრაქტიკოსია და ერთგვარი რეგიონებში გასვლისგან ერთგვარი შოკიც მიიღო, როდესაც ნახა, რომ უამრავი თანხა აქვს დახარჯული მეწარმეებს, გაეცნო მსხვილ ფერმებს, უამრავი თანხა არის ჩადებული და აღმოჩნდა, რომ საკმაოდ არაკომპეტენტური პირები ყავთ როგორც სპეციალისტები, იმიტომ რომ დაქირავებული და ამის გამო ვარდება პროდუქტიულობა. ხა მაგალითისთვისაც რომ ავიღო, თქვა საქონელის შემთხვევაში, ნაღალ პროდუქტული ჯიშებია ჩამოყვანილი და მისი პროდუქტიულობა ქვეითდება, იმიტომ რომ სპეციალისტმა არ იცის მისი მუშაი ამ საქონელთან მუშაობის წესი. მისი რეკომენდაცია ესეთი იყო, რომ ყოველას იმას ეუბნებოდა, თქვა სანამ მოკიდებთ საქმეს, თუ შეიძლება ერთი წელი მაინც იმუშავეთ იმაზე, რასთან გექნებათ შეხება, რომ ნუტრიციის პრობლემებს, თქვა ვეტერინარულ საკითხებს, თუ ასე შემდეგ ფერმის მენეჯმენტს მომზადებული შეხვდეთ, იმიტომ რომ შემდეგ სპონტანურად არ გიწევდეთ გადაწყვეტილებების მიღება მომზადებლად, რაც თავურად თორ გადაწყვეტილება შევა სპონტანურად მიიღო, მომზადებელი არ შეხვდი ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ეს ამხელა ხა ჯერ ორი ოთხი ესეც ყველასაც გასაგები რომ თუ გინდა შესაბამისი კადრები უნდა გადადეს. აი ამაშია პრობლემა. ეს არის საკმაოდ ესეთი და რაც შეეხება ზოგადად ეხლა ნაჭარაშიც სამშაბათს გაიმართება ვეტერინარებისთვის ადამიანის ჩართულობით რომელი შტატიდან არის? ეს არის ამერიკელია. ამერიკელია, დიახ, მაგრამ პენსილვანიის უნივერსიტეტს წარმოადგენს და ფიზიკურად საცხოვრობს ახლა არ მაქვს, მაგრამ პენსილვანიის უნივერსიტეტის პროფესორი არის, ვეტერინარი პრაქტიკოსი, ძალიან მაგარი პრაქტიკოსია, განსაკუთრებით დღეს მნიშვნელოვანი არის პროდუქტიულობასთან დაკავშირებით რეპროდუქციის პრობლემები მეცხოველეობაში. იქიდან გამომდინარე, რომ თქვა ხშირ შემთხვევაში ეს გამრავლებასთან დაკავშირებული საკითხების არცოდნა ბევრად განსაზურავს შემდეგ საბოლოო პროდუქტიულობას და აი ამაზე ავიღოთ. ჯიშობრივი გამომჯობესებაზეა. ჯიშობრივი და ზოგადად მომზადება ორი განაყოფიერებაც. ანუ როგორ უნდა მოამზადო პირუტყვი გამრავლებისთვის და ეს რეპროდუქციის საკითხებზე ჩატარდა ზუსტად აი ეს მას გარკვეულ ხელსაწყოებით აქვს ჩამოტანილი, რომელსაც აცნობს ფერმერებს და ვეტერინარებს სად როგორ ანერად უნდა გამოიყენოს და სადაც პრაქტიკული შესაძლებლობა მიეცა. რა თქმა უნდა, ეს უკვე პირუტყვთან გასასწრო, სადაც არა სხვადასხვა საინტერესო იყო, რომ თქვა ორი დღის წინ რომ ჩატარდა ეს ვორკშოპი, ჩვენ როცა სტუმროში ჩატარდა და იქ მანეკენად თანამშრომელი იყო გამოყენებული, რომ ასე მაგრებდა რაღაცებს, ეს წარმოედგინეთ რომ არის თქვა ხფოს ფეხი და უნდა გამოვიდეს ესე და ასე შემდეგ, ანუ ფაქტობრივად დავდგით მშობიარო და ძალიან საინტერესო იყო ესეთი საკმაოდ პრაქტიკული სპენელებს მინდა მივაწოდოთ ესეთი ინფორმაცია, რომ ყველაფერი იმის შესახებ, რასაც ახლა ყובה ქალბატონი როსუდანი, სიუჟეტი იქნება ხვალ გადაცემა ფერმაში 12:45 წუთზე, არ გამოტოვოთ ფერმა, ძალიან საინტერესო გადაცემა გელით ერთ-ერთ ბლოგში, რომელსაც ქვია აგრო ინფო, აი იქ ნახავთ სწორედ აი ამ პიროვნების შესახებ ამ ამერიკელი პენსილვანიის უნივერსიტეტის
უნივერსიტეტის ამ დარგის სპეციალისტის და პროფესორის მიერ ჩატარებული სწავლებები როგორი იყო, შეგიძლიათ ეს ნახოთ. კარგი, რუსთა, მოდი შევაჯამოთ, მოდი საბოლოოდ საქართველოს ან ნელ-ნელა სოფლის მეურნეობა ვითარდება, ან ჩვენ გვიგრძნობს გული რომ ვითარდება, ჯერჯერობი ზუსტად არ შემიძლია თქვა. თუმცა არა, ვითარდება. ეგრეც არ არის. ხო, არსებობს ესეთი შემოდგომაზე 20 წელს ითვლიან და ჩვენ წლის ბოლოს ფინანსში და პროდუქტს რო დავითვლით. ნახავთ, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ცოტა დაგვრჩა აგერ წლის ბოლომდე და არა, მე რა მინდა გითხრათ, ეცეთ ახლა თქვენ რაცა ორივეს თქვენი აზრი გაქვთ ქალბატონ რუსუდანს და ჩემს კოლეგას დემეტრეს, მაგრამ 7 წელი წადია ეს გადაცემა, ამ გადაცემის ხელმძღვანელი ვარ ფერმის და აგერ მეორე სეზონია უკვე გადაცემა სოფლის დილის. ამ 7 წლის განმავლობაში საკმაოდ ბევრ ფერმაში ვიყავით. საქართველოს თითქმის ყველა კუთხე და კუნძული გვაქვს მოვლილი, ყველა სოფლის მეურნეობის დარგში თუ ვინმე რამეს აკეთებს, აწარმოებს, აბსოლუტურად ყველას ვიცნობ და ყველა წარუდგინეთ ტელემაყურებელს. ეცეთ რა არის, შედარება არ არის, რაც იყო 7 წლის წინ იმასთან, რაც ახლა ხდება. და აი განათლება სხვათაშორის, მოდიან ახალგაზრდები, რაც მე ძალიან მახარებს, როგორც ამ პროექტის ხელმძღვანელს, მოდიან ახალგაზრდები, რომელთაც აქვთ ევროპული განათლება მიღებული. და მიდიან ისინი სოფლის მეურნეობაში, აპირებენ და უშუალოდ ზოგი მეწარმეობას აპირებს, ზოგი აპირებს აგრობიზნესის შექმნას, ზოგი აპირებს, რომ უბრალოდ განავითაროს და უშუალოდ ესა თუ ის დარგი, ეს ჩემთვის არის ძალიან სასიხარულო. ეს ძალიან კარგია თამარ, თუმცა ეს ძალიან თითოროა, მაგრამ ეს საბოლოო ჯამში ამის შექმნა, ამიტომ ჭირდება. რა თქმა უნდა, ანუ ჩვენც დღეს იმიტომ საუბრობთ, რომ ფიქრობთ, რომ ჩვენ საუბარს აზრი აქვს. 7 წლის წინ საუბარ შეიძლება აზრი არ ქონოდა და ამიტომ მიგვაჩნია, რომ დღეს რაზეც ჩვენ გული შეგვტკევა და ვფიქრობთ, რომ შესაბამისი კომპეტენტური პირები ისმენენ და გადაწყვეტილებებსაც მიიღებენ, იფიქრებენ, რომ როგორმე განათლებით შევეციოთ დარგს. უფრო მეტად, ამიტომაც აზრი აქვს, მე მგონი დღეს საუბარს და საერთო ჯამში ვფიქრობ, რომ სწორედ ყველამ ჩვენი წელი პასუხისგებლობა უნდა ავიღოთ. აი ეს ადამიანები, რომლებიც თქვენ ახსენეთ, ჩვენ შეგხვედრიათ ასევე კიდევ, ვინც ევროპული განათლება მიიღო, ჩამოვიდნენ, მათაც თავის წელი პასუხისგებლობა უნდა აიღონ, რომ გაუზიარონ სხვებს საკუთარი ცოდნა. ხშირ შემთხვევაში ეს გვაქვს ხოლმე ჩვენ ქართველებს, რომ ასე ჩავიკეტებით და მიგვინდა, რომ ეს თვითონ ჩვენი იყოს მარტო. არა, მე მაგათაც ერთი მაგალითი შემიძლია დავასახელო და ისა დაწუნებული რომ რეკლამაში არ ჩამეთვლება, მაგალითად გიორგი სვანიძე, რესპონდენტი, რომელზეც მთელი შემოქმედებითი ჯგუფის შეყვარებულები ვართ, საქართველოს პირველი ფერმერი, პირველი ბიზნესმენი უბრალოდ, რომელმაც ზეთისხილის პლანტაციები გააშენა 300,000-მდე, ნერგი დარგო, ეს არის უზარმაზარი საქმე და კაცი, რომელმაც სოფლის ბირჟას მოწყვიტა ახალგაზრდობა, დააინტერესა საქმით. მე აი ესეთი დადებული თვითომარცვალი თავის შედეგს აუცილებლად გამოიღებს. მე საერთოდ ესე ვფიქრობდი ერთი ინიციატივასაც ახლა თქვენ ეთერით მივაწოდეთ, ხშირად დონორ ორგანიზაციებს დაყავთ ხოლმე სასწავლო ტურზე, ტურის ფარგლებში, რამ ვიწრო ჯგუფი, ვიწრო სამიზნე ჯგუფი. რა თქმა უნდა, ეს ადამიანები ჩამოდიან თავთავად მეურნეობაში, ცდილობენ რაღაც ამიდით შეცვალონ, რაღაც გააკეთონ. მე ვიტყოდი, რომ შესაძლებელია უფრო მეტად მოხდეს აი ამ რესურსის გამოყენება და ის ადამიანები ერთის მხრივ შეიძლება იმით, რომ ხშირად როდესაც გადიან, გააკვეთ მათ გარკვეულ მედია საშუალებები, რომლებიც ჩამოიტანენ უკვე ვიდეო მასალას და უფრო მეტ პროპაგანდას გაწევენ და უფრო ეფექტური იქნება. მეორეს მხრივ ეს ჯგუფი თავად შემდეგ უკვე ჩაოდგეს მცირე ტრენინგ კურსივით ჩაატაროს უფრო ფართო მასებისთვის, თავიანთი კოლეგებისთვის, თავიანთი გვერდზე მყოფი ფერმერებისთვის, რომ უფრო მეტად ხელშესახები გახადოთ. ესა თუ ის ხარჯები, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ფული ხარჯება ადამიანების სხვადასხვა ქვეყნებში წაყვანაში. ბიჭებო, დიდებო, წაყვანეთ რა საყვარგარეთ, კარგადაცემებს ჩამოვიტან დიდი და სხვადასხვა საკმაოდ ეფექტური იქნება, როდესაც თქვა იგივე ფერმის ეთერით გავა, თუნდაც მაგალითისთვის ესტონეთის, რომელიც თქვა იგივე ბალტიისპირეთის ქვეყნები ძალიან მონეტიზაცია. და არა მარტო თქვა ბევრი ევროპული ქვეყნის გამოცდილება და ასევე ექსპერტების ჩართულობით რა შეგვიძლია ჩვენ იქ დან გადმოვიღოთ, რა დანახარჯები დაჭირდება და კონკრეტულად უკვე მართაც ერთგვარ სამოქმედო გეგმასავით იქნება ფერმერისთვის. ვიზუალსაც ვაჩვენებთ და ეს აჩაიკარგება ვიწრო ჯგუფში. მართალი ხარ, გეთანხმები ორივე ხელით შემოკარგო. საქმე იმაშია, რომ როცა არის საუბარი იმაზე, რომ ევროპული გამოცდილება მარტო თეორია არ გახლავთ. არ შეიძლება ესაუბრო მაყურებელს, მსმენელს ევროპულ გამოცდილებაზე და პრაქტიკული არაფერი აჩვენო. ასე რომ ძალიან მომწონს შენი აზრი და კარგი იქნება თუ ამას შესაბამისი დონორი ორგანიზაციების გაითვალისწინებენ. რა თქმა უნდა, ამას თქვენც თქვენი მხრივ, მე მგონი ეს არ არის რაღაცა
ჩვენი რა ვთქვათ ახირებული იდეა, მე ვფიქრობ ერთგვარი ობიექტური გამოსავალია დღეს მინიმალური დანახარჯებით გარკვეული ეფექტის მიღებისთვის, რომ მიიღავთ ვთქვათ 7 კაციანი, 10 კაციანი ჯგუფი და გახდეს ვთქვათ 200 და 300 კაციანი ჯგუფისთვის და უფრო დიდი ჯგუფისთვის კიდე თუ მედიის ჩართულობა იქნება მით უფრო გაცილებით დიდი ჯგუფისთვის, ფართო მასებისთვის უკვე ხელმისაწვდომი ესა თუ ის ინფორმაცია, მე მგონი. ძალიან დიდი მადლობა, რომ სოდან ესეთი ძალიან საფუძვლიანი პროფესიონალური და ამომწურავი ინფორმაციისთვის და საერთოდ შენი მოწვევა სტუდიაში ყოველთვის გვიხარია, სმენელია. აი, არ ვერ გიშვებთ სტუდიიდან, დილამშვიდობისა გისმენთ. დილამშვიდობისას, მოგესალმებით. თქვენ სამყანებს, თქვენ სტუმრებს. ასეთი შეკითხვა მაქვს. კახეთში ზეთის ხილი თუ ივარგებს, თქვენ ახსენეთ ახლა პლანტაცია სვანინძემ გააჩინა 300,000 ზირიო. კახეთში შედარებით როგორ იქნება ესეთი ხილი? სწორედ კახეთში აქვს გაშენებული მას. სწორედ კახეთში. ეს არის საქობოში, არა სიღნაღის რაიონია. სიღნაღის რაიონში, როგორც აღმოჩნდა, როგორც ჩვენ აი ბიზნესმენმა და ფერმერმა გვითხრა, საკმაოდ ნოყიერი ნიადაგია და კარგი ნიადაგია იქ თურმე. ნუ ხო სხვა მუნიციპალიტეტებშიც აქვს. სხვა მუნიციპალიტეტებშიც არის, კი. ნერგისოვნასაც შეიძლება. ნერგის თავად გიორგისთან შეიძლება. ეს და ასე ვთქვათ, თქვენში სიახლოვეში ალბათ იცით რა, მე მგონი თქვენს ნომერზე, ანუ ნომერს რო დავტოვოთ, თუ როგორ მოვიქცეთ, ანუ ჩვენ გვყავს ადამიანები, რომლებიც ნერგების რეალიზებას ახდენენ. აი, ჩვენს პროდიუსერს დაურეკეთ, ჩვენს ნომერს, ჩვენის ფერმის ნომერს ჩაგაწერინეთ პირადად ჩემი, როგორც პროდიუსერის და მოგაწვდით გიორგი სვანიძის ტელეფონს. და დარწმუნებული ვარ. ძალიან კარგი. რუსთან, დიდი მადლობა მოკლედ დღევანდელი ეთერისათვის. ერთხელ მინდა რომ მოვიყვანოთ რუსთანის სტუდიაში. კიდევ ერთი ზარია, კიდევ ერთი ზარია. გისმენთ? გამარჯობათ, მეორე. ხელ მეორე ჩემოდივარ. დიახ, გისმენთ. ძალიან ერთი მაინტერესებს თქვენგან გავიგო. დიახ. ზეთი ხილზე მუშაობდა მორმან ნიჟარაძე. დიახ. ამ ფიცრო საქართველოსი ყო ადგილობრივი ჯიშები. აი ახლა რასაც ხედავ, არ ციფრება ჩვენთან. რომელი შემოიტანეთ? ნეტავი საინტერესო. აა, ეს თურქეთიდან და საბერძნეთიდან არის შემოტანილი ეს ჯიშები, მე ამდენადაც მაქვს ინფორმაცია. თუმცა გამკლავდათ ადგილობრივი ჯიშები. ადგილობრივი ჯიშებიც არის. ამიტომ ბატონო ჩვენ გირჩევდით. ბატონო? ციფრება? ციფრება. როგორ არა, კი ბატონო, მწიფდება კიდე და იკრიფება. კი ბატონო, რამდენიმე პერიოდი აქვს, სექტემბერში იკრიფება, ცოტა მწვანე, ოქტომბერში იკრიფება და ზეთის ხილის რთველი არის ნოემბერშიც. დეკემბერში უკვე კარგად დაწყებს. დიდი, მოკლედ ვერ გაუშვით რუსუდანის სტუდიიდან, ვერ ველევით, ვერ ჩვენ და ვერ ჩვენი მსმენელი. დიდი მადლობა რუსუდან. როგორც ზეთის ხილის საკმაოდ აქტუალური თემაა, ეს გადაცემა უნდა მოამზადოთ. აუცილებლად, აუცილებლად ჩვენ ახლა ვაგრძელებთ გადაცემას. აქვე მინდა ჩვენს მაყურებელს ვაცნობო, რომ ჩვენი შევახსენო უბრალოდ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ასოციაცია მომალის ფერმერის ხელმძღვანელი ქალბატონი რუსუდან გიგაშვილი. ახლა კი აგრარული ინფორმაციის დრო დადგა. ანუ გავიგოთ რა მოხდა მიმდინარე კვირის განმავლობაში სოფლის მეურნეობის სხვადასხვა დარგში. საინტერესო და მნიშვნელოვანი. კი ბატონო. აგროინფო. გასულ კვირას საერთაშორისო კონფერენცია გაიმართა სახელწოდებით საერთაშორისო გამოცდილება მეცხოველეობის დარგში ინვესტირებისა და წარმატებისათვის კავკასიის რეგიონში, სადაც საუბარი შეეხო მეცხოველეობის დარგის განვითარების მნიშვნელობას და ამ მიმართულებით საერთაშორისო გამოცდილების გაზიარებას. ღონისძიება კომპანიის კავკასიის გენეტიკა და კანადის სოფლის მეურნეობის მეტყევეობის და სოფლის განვითარების სამინისტროს ალბერტას ორგანიზებით, ასევე საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს და ფერმერთა ასოციაციის მხარდაჭერით ჩატარდა. კონფერენციის ფარგლებში სოფლიში მეცხოველეობის მიმართულების ფერმერ მეურნეობების განვითარების საკითხები განიხილეს. ღონისძიებების მონაწილეობა საქართველოში მეცხოველეობის დარგში არსებულ პოტენციალზე, დარგის განვითარების პერსპექტივებზე და აღნიშნული მიმართულებით ინვესტირების შესაძლებლობებზე იმსჩელეს. კონფერენციის მონაწილეებს მისასალმებელი სიტყვით მიმართა სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა. მინისტრმა აღნიშნა, რომ საქართველოს სოფლის მეურნეობის დარგისათვის მეცხოველეობის სექტორის განვითარება მეტად მნიშვნელოვანია. მეცხოველეობის დარგის განვითარების მნიშვნელობასა და ქვეყანაში არსებულ პოტენციალზე გაამახვილა ყურადღება საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარემ ნინო ზამბახიძემ. ღონისძიებას ასევე ესწრებოდნენ საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროსა და მის სისტემაში შემავალი უწყებების, კანადის სოფლის მეურნეობის მეტყევეებისა და სოფლის განვითარების სამინისტროს ალბერტას, კანადის სავაჭრო პალატის მეცხოველეობის დარგში მომუშავე კანადის წამყვანი კომპანიების წარმომადგენლები. კონფერენციაში მონაწილეობდნენ მეცხოველეობის დარგის ექსპერტები, უცხოელი სპეციალისტები და ასე შემდეგ. ციტრუსის სეზონზე რა შეგიძლიათ გვითხრათ?
ამას. არა, ჩვენი გამოგვჭა კიდე ერთი ინფორმაცია, რომ კომპანიის კავკასიის გენეტიკის დირექტორმა თამარ ყაჭაშვილმა აღნიშნა, კომპანიის კავკასიის გენეტიკა 2000 კომპანია კავკასიის გენეტიკა 2006 წლიდან დღემდე სოფლის მეურნეობის სექტორში მეცხოვრების მიმართულებით აქტიურად მუშაობს. კომპანია სანაშენე საქმიანობაში ახალი ტექნოლოგიების დანერგვას, მსხვილფეხოსანი პირუტყვის მოშენებას და ხელოვნური განაყოფიერების გზით ჯიშობრი გაუმჯობესებას უწყობს ხელს. ახლა რაც შეეხება ციტრუსებს, აქტუალური თემა გახდა. ძალიან აქტუალური თემა, ჩვენ ამას აუცილებლად გავაშუქებთ ტელეჟურნალ ფერმაში. ციტრუსის სეზონისთვის მზადდება, ძვირფასო მსმენელებო აქტიურად მიმდინარეობს ნარინჯისფერი თვალის ორგანიზებულად ჩატარების მიზნით. აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციატივით ქობულეთში ფორუმი ციტრუსის ექსპორტი 2016 გაიმართა. ფორუმს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის თავრობის თავმჯდომარე ზურაბ პატარაძე, საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის სოფლის მეურნეობის მინისტრი ლაშა კომახიძე ესწრებოდნენ. როგორც აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის თავრობის თავმჯდომარემ ზურაბ პატარაძემ აღნიშნა, აჭარის თავრობა აქტიურად მუშაობს ქართული ციტრუსის ექსპორტის ხელშეწყობის მიმართულებით. ციტრუსის სეზონის წარმატებულად განხორციელებისათვის მთელი რიგი ღონისძიებები უკვე ჩატარდა. საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრმა აღნიშნა, რომ წელს საექსპორტო ქვეყნების მხრიდან ქართული ციტრუსით დაინტერესება მაღალია. გაჩნდა ახალი საექსპორტო ბაზრებიც, რაც იმის წინაპირობა, რომ წლევანდელი ციტრუსის სეზონი წარმატებით ჩაივლის. ფორუმზე მიმდინარე წელს ციტრუსის ექსპორტთან დაკავშირებული საორგანიზაციო საკითხები განიხილეს. მონაწილეებმა ციტრუსის წარმოება გადამუშავების, შემფუთავის საწარმოების ტარით უზრუნველყოფის და საექსპორტო ბაზრებზე კონკურენტუნარიანი პროდუქციის მიწოდების საკითხებზეც იმსჩელეს. მაგრამ საინტერესო ამბავი გვალოდება, მოკლედ ციტრუსის მიღება ჩაბარების პროცესი იწყება სულ მარკეტინგ და საინტერესო როგორი იქნება ფასები და რამდენად კმაყოფილები იქნებიან ჩვენი მეციტრუსები. მე უფრო მაინტერესებს რამდენად იქნება სუბსიდირება წელს მანდარინზე, საინტერესო ამბავია. დავაკვირდებით ამ ამბავს, მანამდე კი უნდა გითხრათ, რომ ორგანული პროდუქტის სერტიფიცირების ელექტრონული სისტემა ამუშავდება ევროკომისია იმპორტირებული ორგანული პროდუქტის სერტიფიცირების ელექტრონული სისტემის დანერგვის ინიციატივით გამოდის. შეტყობინების თანახმად სერტიფიცირების ელექტრონული სისტემის დანერგვა მიმართულია ორგანული პროდუქტის მიკვლევადობის გაუმჯობესებისა და თაღლითობის პოტენციური რისკის შემცირების მიზნით. ეს სისტემა არამხოლოდ გაამარტივებს ბაზარზე ოპერატორების საქმიანობას, არამედ გაზრდის მომხმარებლის ნდობას ორგანული პროდუქტის მიმართ, აღნიშნა სოფლის მეურნეობის კომისარმა ფილ ჰოგანმა. ევროკავშირის გადაწყვეტილება იმპორტირებული ორგანული პროდუქტის სერტიფიცირების ელექტრონული სისტემის დანერგვის შესახებ ძალაში შევა უახლოესი 6 თვის განმავლობაში, მას შემდეგ რაც განხილული იქნება რეკომენდაციები და ევროკავშირის რამდენიმე წევრი ქვეყნის განცხადება მიკვლევადობის კონტროლის სირთულის შესახებ. ელექტრონულ სისტემაზე სრული გადასვლა 2017 წლის ოქტომბრისთვის არის დაგეგმილი. ესეთი არის მოდი ჩემეტრე ბრენდინგის სტრატეგიებზეც ისაუბრე. ბრენდინგის სტრატეგიებზე შემიძლია გითხრათ 27 ოქტომბერს მაგალითად გაიხსნა კონფერენცია ბრენდინგის სტრატეგიები, ასეთ ძალიან საინტერესო თემაა შეხოთაშორის ეს, რომლის მიზანია ქართველი მეწარმეები და ფერმერები გაეცნონ გეოგრაფიული აღნიშვნით დაცული პროდუქციის უპირატესობებს როგორც საქართველოს ასევე მსოფლიო ბაზარზე. კონფერენცია, რომლის ორგანიზატორი საკპატენტი და ინტელექტუალური საკუთრების მსოფლიო ორგანიზაცია WIPO იყო, გახსნა სწორედ ამ კომპანიის გენერალური დირექტორის მოადგილე ბინინ ვანგმა. ღონისძიებას ესწრებოდა 120-ზე მეტი მეწარმე და ფერმერი საქართველოს ყველა რეგიონიდან და მიმდინარეობდა მსჯელობა გეოგრაფიულ აღნიშვნებზე, როგორც მარკეტინგულ ინსტრუმენტზე ქართული პროდუქციის ექსპორტისათვის, ასევე დიზაინისა და შეფუთვის გამოყენებაზე გეოგრაფიული ადგილის ბრენდინგის სტრატეგიებში. ბრენდის რეპუტაციასა და ბაზარზე, მათ იმიჯზე, ასევე მეწარმეთა ასოციაციების როლზე ეფექტური ბრენდინგის სტრატეგიების შემუშავებასა და განხორციელებაში. ეხლა მე განვაგრძობ ამ თემას. ამ დროისათვის გამოვლენილია 130-მდე პოტენციური გეოგრაფიული აღნიშვნა, რომელთა შორის არის ტყემალი, კოლხური, თხილი, რაჭული, ლორი, ხარაგაულის ნიყვი, ჭოპორტის პომიდორი, ლაგოდეხის საზამთრო, კოლხური დაფნა, ხელაჩაურის მანდარინი, ტაბაწყურის სტაფილო, მარნეულის საადრეო კარტოფილი და სხვა. კონფერენცია 2 დღე გაგრძელდა და დასრულდა გეოგრაფიული აღნიშნების საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაცია ორიგინ და ორიგინ საქართველოს შორის სალიცენზიო შეთანხმების ხელმოწერის ცერემონიალით. შეთანხმება ითვალისწინებს ფერმერებისა და მეწარმეების დახმარებას ბრენდინგის, მარკეტინგის, მენეჯმენტის საკითხებში და საერთაშორისო კონტაქტების მოძიებაში. გეოგრაფიული აღნიშნა არის გეოგრაფიული არეალის სახელი, რომელიც გამოიყენება ისეთი პროდუქტის აღსანიშნავით, რომლის განსაკუთრებული თვისებები და ხარისხი უშუალოდ არის განპირობებული ამ გეოგრაფიული ადგილის დამახასიათებელი ხშირად უნიკალური გარემო პირობებით. იგულისხმება ნიადაგი, წყალი, ჰავა, ტრადიციული წარმოების წესი. გეოგრაფიული აღნიშვნის მატარებელი პროდუქციის ღირებულება საშუალო
საბოლოოდ 2.5-ჯერ აღემატება ანალოგიური სხვა პროდუქტების ფასს და სარგებლობს ბაზარზე განსაკუთრებულად მაღალი მოთხოვნით. აი ესეთი იყო ჩვენი აგრარული ინფორმაცია. ერთხელ კიდევ შევახსენებ ჩვენს მედლებს, რომ თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას სოფლის დილა საზოგადოებრივ რადიო რადიო 1-ზე ტალღაზე FM 102.4. რა დაგვრჩა? დაგვრჩა სასარგებლო რჩევები და ბუხრისპირა ამბები, რომელიც მოვაწყოთ სულ რამდენიმე წუთში. კარგი, სასარგებლო რჩევები დღეს ვისაუბრებთ მიწამა ვაშლაზე, ანუ ტოპინამბურზე, რომლის მოვლა მოყანასაც უკვე სერიოზულად მოეკიდნენ გონიერი და წინდახედული ფერმერები. სასარგებლო რჩევები. რაც შეეხება მიწა-ვაშლას, მისი სამშობლო ამერიკის კონტინენტია. მიწათმოქმედებისათვის მიწა-ვაშლა ცნობილია საუკუნეების განმავლობაში. ამერიკიდან მე-17 საუკუნეში შემოიტანეს ევროპაში, შემდეგ მე-18 საუკუნეში გავრცელდა რუსეთში, ხოლო რუსეთიდან უკვე საქართველოში. მას გამოიყენებენ საკვებად პირუტყვისათვის, ანუ მისი მწვანე მასა გამოიყენება სასილოსედ, ასევე ტექნიკური მიზნით იგულისხმება საკონდიტრო, სპირტის და შაქრის წარმოება. სასურსათად იყენებენ დიეტური ყავის დასამზადებლად, სამკურნალოდ, ხალხურად, დიაბეტის სამკურნალოდაც იყენებენ მას და ასევე კოსმეტიკაში, ხალხური კოსმეტიკის მიმართულებით. მიწა-ვაშლას ქიმიური შემადგენლობა შემდეგ სურათს იძლევა. ტუბერი შეიცავს 3% ცილას, მინერალურ მარილებს, ხსნად პოლისაქარიდ ინულინს 16-18%, ფრუქტოზას, მიკროელემენტებს და ასე შემდეგ. ტუბერში შაქრების რაოდენობა იცვლება მოსავლის აღების ვადების მიხედვით, ღეროებიდან და ფოთლებიდან, საკვები ნივთიერებების გადინების ხარჯზე. მიწა-ვაშლას ტუბერი შეიცავს ისეთ შეუცვლელ ამინომჟავებს, როგორიცაა არგინინი, ვალინი, ლიზინი, ლეიცინი. ამის გამო ის შეუცვლელი პროდუქტი ადამიანის ჯანმრთელობისთვის. მოდი ახლა პირდაპირ გადავიდეთ მიწა-ვაშლას აგროტექნიკაზე, ალბათ ეს უფრო აინტერესებს ჩვენს მსმენელებს. მიწა-ვაშლა ერთწლიანი ტუბერიანი მცენარეა, იმის გამო რომ ის ტუბერებს უნარი აქვს გამოიზამთრონ და წარმოქმნან ახალი მცენარე, მათი მოყვანა შეიძლება ერთ ადგილზე წლების განმავლობაში. მისთვის დამახასიათებელია მთავარ ღერძიანი ფესვთა სისტემა, წვრილი და ხშირი ფუნჯისებრი ფესვები 1.5 მმ სიღრმემდე აღწევს ნიადაგში. ის კარგად იტანს როგორც მაღალ, ისე დაბალ ტემპერატურას. ტუბერი ნიადაგში 20-21 გრადუსი ყინვის პირობებში არ იყინება, რაც აიხსნება წყალში ადვილად ხსნადი ინულინის შემცველობით. მიწა-ვაშლა გვალვაგამძლე მცენარეა, მაგრამ წყლით ზომიერად უზრუნველყოფის შემთხვევაში მყარდა მაღალ მოსავალს იძლევა. როგორი არის დარგვის სქემა? რიგებს შორის უნდა იყოს 60 გამრავლებული 70 სანტიმეტრი, რიგში მცენარეთა შორის 35 გამრავლებული 40 სანტიმეტრი, დარგვის სიღრმე 10-12 სანტიმეტრი, დასარგავი ბოლქვის მასა 30-50 გრამი, ირგვება 40000 ცალი ჰექტარზე. დარგვის ხარჯი გახლავთ 2.2 ტონა დაახლოებით ჰექტარზე, თუმცა მაგრამ უნდა ითქვას აუცილებლად, რომ მიწა-ვაშლას დასარგავად ნიადაგის მომზადება იწყება ღრმახვნით, იგულისხმება 25-27 სანტიმეტრი, შემდეგ ფრეზირება და ფარცხვა, დარგვა შესაძლებელია როგორც შემოდგომით, ისე გაზაფხულზე. აი შემოდგომით, ანუ ახლა კიდე არის შესაძლებელი. ცხადია. ხოლო ბარის პირობებში შემოდგომით დარგული უკეთეს შედეგს იძლევა, ვიდრე გაზაფხულზე დარგული. დარგომდე ნიადაგში შეაქვთ 50-70 ტონა გადამწვარი ნაკელი ჰექტარზე ან სხვა განოყიერების საშუალება, შესაბამისი დოზირებით. ძალიან კარგი, მიწა-ვაშლა იმედია მოიკიდებს ფეხს. ანუ ტოპინამური. ფეხსაშორის ძალიან დიდი ინტერესი უკვე გაჩნდა ამ პროდუქტის მიმართ და მოთხოვნაც გაჩნდება, დარწმუნებული ვარ ბაზარზე მალე ამ პროდუქტზე. მიწა-ვაშლა მოიკიდებს ტუბერს ქართულ ბაზარზე. კარგი. დაგვრჩა ერთადერთი ბლოკი დღეს ჩვენი მსმენელებისათვის, იგულისხმება ბუხრისპირა ამბები, რომელსაც ტრადიციულად ამალი გვიმზადებს, რომელსაც ესე ჩუმად უსმენ ხოლმე. ხო, დღეს შემოგთავაზებთ ჩემი უსაყვარლესი მწერლის ო ჰენრის ძალიან ცნობილ მოთხრობას უკანასკნელი ფოთოლი. როგორ გეკადრებათ ო ჰენრის სიყვარულს, მე ვერ არის დაუცხო. მაგათი ცოტა სევდიანია ჩემო ძვირფასო მსმენელებო, მაგრამ ო ჰენრი გახლავთ და დაწნობლივ მოგეწონ და ვინც არიცის და ვისაც არ წაუკითხავს, მას პირველ წაკითხვის სიამოვნება და პირველ მოსმენის სიამოვნება ელის. ეს გახლავთ ადაპტირებული ტექსტი. ნიუ-იორკში დიდი სახლის ერთ პატარა ოთახში ორი მხატვარი მეგობარი ცხოვრობდა. ერთ სიუერქვა, მეორეს ჯონსი. დებივით ერთად ცხოვრობდნენ და მუშაობდნენ. შეკვეთებს იშვიათად იღებდნენ და ამიტომ ხშირად საჭურის ფულიც არ ჰქონდათ. ცხოვრება მაინც უყვარდათ, უხაროდათ, როცა მათი ნახატები ადამიანებს მოსწონდათ და თავს ყოველთვის ბედნიერად გრძნობდნენ. ნოემბერი დადგა, გარე ძალიან აცივდა და ყოველდღე წვიმდა. ერთხელ ჯონსი ავად გახდა, თავს ძლიერ ცუდად გრძნობდა. დიდი სიცხე ჰქონდა, მაგრამ მაინც სიოდა პირი უშრებოდა და თავი ძალიან სტკეოდა.
იგი მთელი კვირა ავადმყოფობდა. ერთ დღეს ექიმმა თქვა: სიუ, მინდა რაღაც გითხრამოთ, ტელეფონში გავიდეთ. სიუ, შენი მეგობარი მძიმე და ავად, წამლები ვერაფრით შველია, რადგან სიცოცხლე აღარ უნდა. მითხრა, რომ ურჩევნია მოკვდეს. სიცოცხლე მოპესრებული ადამიანებისთვის კი წამლები უსარგებლოა. სიუს ექიმი არ გაუცილებია, ტელეფონში დარჩა და მწარე დატირდა. სიუ, მოდი აქ, დაუძახა ჯონსმა. ახლავე ჯონს უკვე მოვდივა, უპასუხა სიუ. ოთახში შესული სიუ აღარ ტიროდა, იგი მღეროდა. ექიმმა რა გითხრა სიუ? კითხა ჯონსმა. მითხრა, რომ რამდენიმე დღეში ყველაფერი გაივლის. არა, რამდენიმე დღეში მოუკვდები. ამაზე ნუღარი ფიქრებ და კარგად გახდები. ახლა კი ცოტა უნდა შეჭამო, გემრიელ წვნიანის მოგიმზადებ. სიუ წვნიანის მომზადება დაიწყო, თუ არა გაიგონა, რომ ჯონსი რაღაცას ითვლიდა. საწოლთან მისულმა სიუმ დაინახა. ჯონსი ფანჯარას გაყურებდა და თვლას განაგრძობდა: 12, 11, 10, 9, 8 და 7. სიუმ ფანჯარაში გაიხედა. უნდოდა გაეგო, თუ რას ითვლიდა ჯონსი. გარეთ მხოლოდ ეზო და ქვის კედელი ჩანდა, რომელსაც ბებერი სუროს ანახევროდ მოდებოდა. ხესულ რამდენიმე გაყვითლებული ფოთოლი შერჩენოდა. ჯონს რას ითვლი? ფოთლებს ვთვლი. გუშინ 19 ფოთოლი იყო, დღეს 7 გაშერჩენია. ეხ, კიდევ ერთი მოწყდა, 6 დარჩა. კი, მაგრამ რატო მითვლი? იმიტომ ვთვლი, რომ როგორც კი განსკრენელი ფოთოლი მიწაზე დაეცემა, მე მოკვდები. ჯონსი ძირფასო ნულაპარაკობასე. ასე სიუ, ვიცი, როგორც კი უკანასკნელი ფოთოლი ჩამოვარდება, მე მოვკვდები. სიუს არაფერი უპასუხია, იგი ტიროდა. ტელეფონში გავიდა, იგი ჯერ კიდევ ტიროდა, როცა მოხუცი ბერმანი დაინახა. ბერმანი ცხატვარი იყო, ისიც იმავე სახლში ცხოვრობდა. 60 მიღწეული, არც ისე კარგი მხატვარი გახლდა, თუმცა ყოველთვის ამბობდა: ბერმანს ყველანი დასცინიან, მაგრამ ბერმანი მაინც დიდი მხატვარია. ერთ დღესაც იქნება და უშვენიერად ნახაც დახატავს სოფლიოში საუკეთესოსო. ბერმანი ხალხს არ უყვარდა, რადგან არც ბერმანს მოსდიოდა ისინი თვალში. ზრდილობითაც არ გამოირჩეოდა და ყველას დასცინოდა. ადამიანები მასზე ფიქრობდნენ, რომ იგი ეგოისტია. რა გატირებს გოგონი? დანახვისთანავე შეეკითხა სიუს. ეჰ, ჯონსი მძიმე და ავად, ექიმმა თქვა, რომ წამლები ვერაფერს უშველის, რადგან სიცოცხლე აღარ უნდა და ბებერი სუროს ფოთლებს ითვლის. რატომ აღარ უნდა სიცოცხლე და ფოთლებს რატომ ითვლის? ჯონსი ფიქრობს, რომ როგორც კი ხეს, უკანასკნელი ფოთოლი მოსწყდება, მაშინვე მოკვდება. და რამდენი ფოთოლი შერჩა ხეს ახლა? მხოლოდ ერთი. და ფიქრობ, ისიც ამახამ მოწყდება. რა სულელია შენი, ჯონსი? თქვა ბერმანმა და წავიდა. გათენდა, ჯონსმა ფანჯარაში გაიხედა. სუროს უკანასკნელი ფოთოლი ჯერ კიდევ შერჩენოდა. დაღამდა, სუროზე უკანასკნელი ფოთოლი ისევ ეკიდა. ო, სიუ, უკანასკნელი ფოთოლი ისევ კიდია, რა სულელი ვიყავი. მთელი დღე ძლიერი ქარი ქროდა და საშილად წვიმდა. კოკის პირულად, ის კი ისევ ცოცხლობს. აღარ მოვკვდები და ვიცოცხლებ. რამდენიმე დღის შემდეგ ჯონსი ექიმმა მოინახულა, მოუსმინა და უთხრა: ჩემო მეგობარო, უკვე კარგად ხარ და უფრო ბედნიერი ვიდრე ბერმანი. ბერმანი? რა დაემართა? ერთდროულად იკითხეს გოგონებმა. არიცით, ბერმანი გუშინ ღამით გარდაიცვალა. ბერმანი გარდაიცვალა? კი, მაგრამ რატომ? რამდენიმე დღის წინ დილით მეზობლებმა ეზოში იპოვეს, სუნთლად სველი და გაყინული. გვერდით კი ბეეგდო, იქვე ყავისფერი და ყვითელი საღებავი. არავინ იცის, რას აკეთებდა იგი ღამით. არავის უკითხავს. ხალხს არ უყვარდა იგი. ბებერი ბერმანი ეგოისტი იყო. სიუ სწრაფად წამოხტა და ფანჯარაში გაიხედა. ქვის კედელს დაბერებული სურო ეხვია, რომელსაც ერთადერთი ყვითელი ფოთოლი შერჩენოდა. უკანასკნელი ფოთოლი. სიუ ფოთოლს დააკვირდა, მაგრამ რაც დაინახა, ფოთოლი არ იყო. ნახატი გახლდათ, უმშვენიერესი ნახატი, მსოფლიოში საუკეთესო ნახატი, რომლის დახატვასაც მოხუცი ბერმანი ვერც კი წარმოიდგენდა. ეს ყოველთვის მაღვარღვარებინებდა ხომაც რემლებს ეს მოთხრობა, ხო? აბა, დღეისათვის პრინციპში სულ ეს იყო, მეც ვეღარაფერ შემოგთავაზებთ, იმიტომ რომ ასე ამოიწურა ჩვენი საეთერო დრო, თუმცა მშვენიერი გადაცემა გამოგვივიდა და მე ფიქრობ. და მიუხედავად სევდენი მოთხრობისა, გაუღიმეთ ერთმანეთს საკუთარ თავს და დღე ძალიან წარმატებული გექნებათ. ყოველ შემთხვევაში მე და დემეტრეს ასე გვინდა. დარწმუნებული ვარ. სტუდიაში თქვენთვის მუშაობდა ჟურნალისტები თამარ ბოლქვაძე, დემეტრე ერგემლიძე, პროდიუსერი ლელა ვაშაკიძე, ხმის რეჟისორი თამარ ჯანიაშვილი. დროებით.
მას დედასავით კბილად მღერია ზელგისიო სადარ მღერი აცუსვარი და სამშობლო ჩურჯული ხო deva dana gueli rubeli gai pardeva si ogrit monstana delas ricosmari sa cuore di sapcio I'm sure.